ცაგერსა და ახალქალაქში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატები ცნობილია ცაგერში ქართული ოცნების სახელით პარლამენტის წევრობისთვის მამუკა ჩაჩხიანი ახალქალაქში კი ნორიკ კარაპეტიანი იბრძოლებს. პრეს-კონფერენციის დროს ცნობილი გახდა ის ორი ცვლილებაც, რომლებიც კოალიციამ ორ რაიონში განახორციელა. ესენია თერჯოლა, სადაც ომარ ნიშნიანიძის ნაცვლად მაჟორიტარობის კანდიდატი ზაალ გოგსაძე იქნება და თეთრი წყარო, სადაც მამუკა აბულაძის ნაცვლად მაჟორიტარობისთვის ბრძოლას შალვა ხაჭაპურიძე გააგრძელებს. Ben dakça, oratori majoritari sarçeva, ez et muhtebo vaxt olup peyipşiyiz. Yunus binde de, marne ulçi, omel sardamu gütfade bir yada vaxt olup peyipşi sarmo gidgen. Ama azıstan ertet, mindarom, minda xaziga usva imasrom, o olgari tsulye bebi, razes devri spekulyatsiyan bidiz. Sayın parlamentsiyo saşvali bebi, çön tam damtavre buluya, çön agar vapirip, tarzeti majoritari, şeyt korda çanatsulibas. Oratori şimtko okunda. А если он вахлотил, это дорогой.